თავარი თემა მინდა კიდევ ერთხელ ყველაზე მთავარ საკითხს რაც ამ დღეების განმავლობაში მოქალაქეებს გვაწუხებს და ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებს რუსულ კანონზე ვისაუბროთ გიორგი ბაქრაძემ აუხსნას ჩვენს თანამოქალაქეებს ვისაც ჯერ კიდევ გონია რომ კანონის მიზანი არის გამჭვირვალობა როგორ შეიძლება დააზარალოს ამ კანონმა საქართველოს ევროპული პერსპექტივა ეკონომიკა და თითოეული ჩვენთან წმინდა ეკონომისტის პოზიციიდან შემიძლია ვთქვა, რომ საქართველოსთვის და საქართველოს გავს ქვეყნებისთვის უცხოური ინვესტიციები არის ძირეული. ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი არის იყო და იქნება მომავალშიც ინვესტიციების შემოდინება. მათ შორის იმიტომაც, რომ ჩვენი მოთხოვნა ინვესტიციებზე აღემატება იმას, რასაც ჩვენ თვითონ ვსოგავთ, ასე ვთქვათ. Да, ისიც უნდა ითქვას, რომ ძირითადად რაც ძალიან ბევრი პროექტი, რაც ჩვენთან განხორციელებული და ახალ ალაპარაკი NGO-ებს და რაღაც მაღაზიას ეკეთება აქცენტი, არის სწორედ უცხოური ინვესტიციები, არის უცხოური გრანტები, უცხოური დახმარება, უცხოური კონცესიური სესხები იქნება ეს ევროკავშირის, EBRD-ის, მსოფლიო ბანკის, USAID-ის, უამრავი დონორია, რომელსაც არაერთი პროექტი განხორციელებია. შესაბამისად, ამ ტიპის კანონის მიღება მცირე ინვესტორების ინტერესს შეანელებს, ასე ვთქვათ, და ეგ იქნება ძალიან ცუდი. იგივე პროკრედიტ ბანკი რო ავიღოთ, ხო, ახლა ჩვენი ბანკი ძალიან დიდ ძალიან მნიშვნელოვან წილად ინვესტიციების აი ესე ამ ტიპის დონორებთან ურთიერთობის და გეგმების მოზიდვაზე არის ორიენტირებული. ძალიან ბევრი პროექტი, რომელიც ჩვენ თავორცელდება, არის სწორედ დონორების დახმარებით. ეს არის ამ კანონ პროექტმა უკვე კითხები. ეგ არ ვიცი მე, უშუალოდ ინვესტორებთან კავშირი არ მაქვს, მაგრამ ნუ ფაქტია, რომ მწვანე ეკონომიკა, გენდერული თანასწორობა, ზოგადად ის, რასაც ვთქვათ, რითაც პროგრესი ბანკი ცნობილია, ხო, მცირე და საშუალო ბიზნესზე აქცენტი და მცირე საშუალო ბიზნესის განვითარება ნებისმიერი ქვეყნის ეკონომიკისთვის უპირველესი არის, იმიტომ რომ ეს ქმნის საშუალო კლასს, ხო? ეს ყველაფერი მიმული არის გარკვეულწილად დონორებთან თანამშრომლობაზე, დონორებზე. ამიტომ ნებისმიერი კანონი, რომელიც ამას შეაფერხებს საქართველოს ეკონომიკისთვის, არის ძალიან ცუდი. ანუ აქ ლაპარაკი არის არა იმაზე, რომ სხვა კუთხით რო შევხედოთ, რომ ევროპას გვაშორებს, ხარ? ლაპარაკი არის იმაზე, რომ ეკონომიკისთვის არის დამაზიანებელი.